შიდა ქართლშიათობით წლების განმავლობაში არსებული პრობლემის მოგვარების მოლოდინში არიან. რეგიონში შესაძლოა მალე ინტერმუნიციპალური თავშესაფარი გაიხსნას, რომელიც მიუსაფარდა მზრუნველობას მოკლებულ ცხოველებს მიიღებს. პროექტი, რომლის საჯარო განხილვაც დღეს შიდა ქართლის გუბერნიის ინიციატივით მოეწყო ცხოველთა უფლებადამცველების კრიტიკის საგანი გახდა. ინტერმუნიციპალური თავშესაფრის შექმნაზე კი აქტიური საუბარი მას შემდეგ დაიწყო, რაც მხოლოდ გასული ერთი თვის განმავლობაში გორში მიუსაფარი ცხოველების მიერ ადგილობრივი ცხოვრებლების დაკბენის თითქმის 30 შემთხვევა დაფიქსირდა. მიუსაფარ ცხოველთა პრობლემების გადაჭრის მიზნით შიდა ქართლში შესაძლოა ინტერმუნიციპალური თავშესაფარი გაიხსნას. პროექტი არასამთავრობო ორგანიზაცია სოციალური პროგრამებისა და განვითარების ცენტრმა მოამზადა და დღეს საზოგადოებას წარუდგინა. ფაქტობრივად ინოვაციური მომენტია შიდა ქართლის ინტერმუნიციპალური თავშესაფარს ექნება საკმაოდ რაოდენობა, როგორც საკარანტინო შენობაში ვოლიერების, შემდეგ უკვე სამედიცინო მანიპულაციების შემდეგ პოსტოპერაციულში და ასევე საერთო განათლების ვოლიერებში. დაახლოებით ეს წარმოადგენს 30, 25 და გარეთ საერთო განათლების ვოლიერები იქნება 40. წარმოდგენილი პროექტი მოსწონს შიდა ქართლის გუბერნატორს. კახა სამხარაძის განცხადებით, პრობლემა, რომელიც რეგიონში მწვავე დგას, მოგვარდება და დაწესებულების წარმომადგენლები უპატრონო ცხოველებზე სათანადოდ იზრუნებენ. რეგიონული თავშესაფრის იდეის მომხრეა გორის მუნიციპალიტეტის ცხოველთა თავშესაფრის დირექტორის მოადგილეც. კონცეფცია უნდა შევისწავლო, კარგად უნდა გავიაზრო და შემდეგ შემიძლია ამაზე თქმა ძირეულად, რა მაქვს მე შენიშვნები გაკეთებული და რა შენ უნდა შეიცვალოს ჩემი აზრით და რა არა. ასე რომ საერთო ჯამში იდეა იდეალურია და ძალიან კარგი არის. მე აქ რასაც მოусმენ ძირითადი შენიშვნები ცხოველთა უფლებადამცველებისგან იყო რაღაც თვითონ ფუნქციონირების მუხლში და ფუნქციონირების მუხლამდე ჩვენ თავის ჩვენთვის იყო კონცეფცია, რომ იქ გათვალის ნებული ყოფილიყო ყველა ეს საერთაშორისო ნორმა, რაც აკმაყოფილებს დღევანდელ ცხოველთა თავშესაფარს. პროექტის მიმართ მეტნაკლებად დადებითი განწყობა აქვთ მუნიციპალიტეტის მერებს. ისინი ამბობენ, რომ მათი კითხვების ნაწილის შეხვედრაზე პასუხგაუცემელი დარჩა, რადგან არ იციან, რა თანხა დაუჯდება თითოეულ მუნიციპალიტეტს ახალი თავშესაფრის დაფინანსება. მათივე განცხადებით, მიუსაფარი ძაღლების პრობლემა მათ კონტროლირებად ტერიტორიებზე მწვავედ დგას და რაიმე ფორმით უნდა მოგვარდეს. პროექტი, რომელიც დღეს იყო წარმოდგენილი, ჩვენი შეფასებით კიდევ დეტალები არის გასავლელი და ხარშთაღელი სხვა არის ანახავი. ზოგადად პრობლემა არსებული 4-ვე ქალაქს აწუხებს, 4-ვე ქალაქში არსებობს და მოსახლეობისგან არის თხოვნა, რომ აღნიშნული პრობლემა ექნეს მოგვარებული. ჩვენ ალბათ კიდე მოგვიწევს შეხვედრა ამ საკითხთან დაკავშირებით და შეჯერება, ჩვენი აზრები გვაქვს და ჩვენი მიდგომები გვაქვს, ისე რომ საერთო სიტუაციაში გასაკეთებელია და აუცილებელია. ძაღლების პრობლემა ვფიქრობ ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში, ნუ რაღაცა ნაწილში უმკლავდებით ამ პრობლემას, გვაქვს ის თავშესაფარი მოწყობილი, IP სავანე მუშაობს ამ საკითხზე, თუმცა პრობლემები კიდევ არის და სასურველი იქნება თუ უფრო მეტად შეძლებს მუნიციპალიტეტი ამ პრობლემაზე გამკლავებას. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი პროექტი, რაც ერთხელ და სამუდამოდ მოაგვარებს აი ამ ძაღლების პრობლემას და შეიძლება იქ რაღაცა ნიუანსები იყოს ისეთი გასათვალისწინებელი, ამ ნიუანსების გათვალისწინებაც მოხდება. პროექტის შემქმნელების მიმართ კრიტიკულად არიან განწყობილები ცხოველთა უფლებადამცველები. მათი ნაწილისთვის ინტერმუნიციპალური თავშესაფრის გახსნა მიუღებელია და ამბობენ, რომ ამ ფორმით პრობლემის მოგვარება შეუძლებელია. კინოლოგების გაღიზიანება კი პროექტში ჩადებულმა იმ სანქციებმა გამოიწვია, რომელიც მოქალაქეს მაშინ დაეკისრება, თავშესაფრიდან წაყვანილ ძაღლს დაკარგავს. ცხოველთა დამცველები ასევე ვოლიერების რაოდენობის პრობლემასაც ხედავენ და პროექტის ავტორებს რჩევების გათვალისწინებას ურჩევენ. ამას ჯობია, რომ იგივე ფასად, რასაც ისინი შეაფასებენ, ეცადონ, რომ პატარა-პატარა თავშესაფარი მაქსიმალურად მსგავსი გააკეთონ და რომელიც უფრო მეტად რეალურად კონტროლდება პატარა-პატარა რეგიონებში და თუ და ბაზა თვითონ იყოს ერთიანი. არის რაღაც ნიუანსები, რაც უნდა გაითვალისწინონ, რაღაცა ფრთხილად უნდა მიიღონ ისეთი ფაქიზი თემა, ცხოველი და ადამიანი ერთად თანაცხოვრება, საკამათო რთული მუშაობა მოუწევთ მათაც ჩვენც და იქნება პროტესტები და იქნება პრობლემები. არიან აგრესიული ძაღლები, რომლებიც მართლა რომ ვერ მოათვენიერებ, პატრონს კბენენ ან ბავშვის სახიფათოა და რამე. Ну, ეხლა ხდება ამათი მოკვდინება, ასე რომ ვისაუბროთ ქართულ ენაზე რა. და მაქვს მე ეგეთი მეთოდი, ჩემი არ არის, მეცნიერების გამოგონება არის, რომ გაითვალისწინონ ჩემი შეთავაზება. რომ ეგრე ვის ძაღლი, ნახევარ საათში თუ ერთ საათში იქნება დაწყნარებული, დამშვიდებული.
Проектис михедвит гатвалисцинебулия საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი თავშესაფრის მოწყობა 5000 კვადრატული მეტრის ფართობზე, თუმცა სადგან თავსდება თავშესაფარი ჯერ ცნობილი არ არის. ამისათვის კი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები 820000 ლარს ითხოვენ. Проектис ავტორები ირწმუნებიან, რომ დაწესებულება აღჭურვილი იქნება ვოლიერებით, ცხოველთა სასეირნო სივრცეებით, ლაბორატორიით, ვეტერინარული კლინიკით, კრემატორიუმითა და კოლცენტრით. ინტერმუნიციპალური თავშესაფრის ძირითადი ფუნქციები კი ცხოველთა აღრიცხვის წარმოება, მათი ჰუმანური მეთოდით დაჭერა და თავშესაფარში კანონის დადგენილი წესით გადაყვანა, სტერილიზაცია, კასტრაცია და ვაქცინაცია იქნება.